მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი სპონტანურად ადვირთული ვიდეოები ტაროს არხზე. დღის პროგნოზები, მთელი თვის პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები. თქვენ ამ პროგნოზებით, ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული. ეს კი ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი. ასეთი შეკითხვები დაისმევა ლენორმანის ორაკულთან. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით დავსვავთ შეკითხვას დღის სიტუაცია. მეორე, კარიერასთან დაკავშირებით, მესამე, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მეოთხე, კომუნიკაცია ოჯახის წევრებთან, თანამშრომლებთან, ადამიანებთან. მეხუთე, დღის გეგმა, ჩანაფიქრი, როგორ წარიმართება ეს თქვენი ჩანაფიქრი მთელი დღის განმავლობაში. მეექვსე, დღის გამაფრთხილებელი ერთი არკანი თქვენთვის. ინფორმაციას მოგაწვდით ორ ვარიანტად. აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის ლენორმანი. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. თქვენს თვალწინ ხდება დასტის აჩეხვა, არევა და თქვენს თვალწინ მოხდება არგანების ამოღება. პირადი ურთიერთობა, დღის სიტუაცია, პირად ურთიერთობაში. როგორ ხედავს დღეს, დღევანდელ დღეს? ორაკული თქვენს ურთიერთობას, თქვენს დამოკიდებულებას საყვარელ ადამიანთან, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს დღევანდელ თქვენს ურთიერთობას საყვარელ ადამიანთან. აბა ვნახოთ. ძალიან ისეთი მეგობრული, ძალიან თბილი, ძალიან კარგი ურთიერთობა გექნებათ. აბა ვნახოთ მეორე არკანიც როგორ დაადასტურებს ამას. ანუ ეხლა ხდება ამ ინფორმაციის განვრცობა, გესმით, გაგრძელება. Ну, საჯარო გაშლისთვის, ხო, სტაბილური ურთიერთობა. ანუ თქვენ გაქვთ სტაბილურად მშვიდობიანი ურთიერთობა. აი, აქ ესე ჩანს. ეს არის პირველი ვარიანტისთვის, რაც შეეხება პირად ურთიერთობას, დღის სიტუაცია. დღეს სირთულე არაფერი არ არის. გაქვთ მშვიდობიანი მეგობრული ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებას. რაც შეეხება კარიერას, აბა ვნახოთ. კარიერა პირველი ვარიანტისთვის. კარიერა პირველი ვარიანტისთვის. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება თქვენი კარიერა, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს, როგორ ხედავს დღევანდელი დღის გადასახედიდან. ვნახოთ. ფრთხილად იყავით, დანაკარგი ჩანს, ფინანსური გადინება ჩანს. იცით რა არის, წინ დაუხედავად ნუიყიდით მაინც ღირებულ რაღაც ნივთს, რომ შემდეგ არ ინანოთ. რაღაც აი ესეთი გაფრთხილება მოგცათ თქვენ ლენორმანის ორაკულმა. ეს რაც შეეხება კარიერას პირველი ვარიანტისთვის. ჯანმრთელობა, როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას პირველი ვარიანტისთვის თქვენი ჯანმრთელობა? პასუხი ლენორმანისგან პირველი ვარიანტისთვის თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, აქაც ამოვიდა იგივე არკანი, რაც ამოვიდა კარიერა, ბიზნესში, ფინანსებში. ჯანმრთელობის პრობლემა, ჯანმრთელობა შეიძლება გაცივდეთ, ან მოკლედ ენერგიების დაკარგვას აქვს აქ ადგილი. აქ ჩანს რაღაცა თქვენი იმუნიტეტის შესუსტება. გესმით? იმუნიტეტის შესუსტება. აბა ვნახოთ. შემდეგ ცოტას განვავრცობ ახლა ამ ინფორმაციას, ამის გაგრძელება. როგორ გაგრძელდება ეს თქვენი? ხო, სამყაროს თანადგომა, გეხმარებათ თქვენ სამყარო გამოჯანმრთელებაში და ყველაფერი კარგად იქნება. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას პირველი ვარიანტისთვის.
მეოთხე, კომუნიკაცია ოჯახის წევრებთან, თანამშრომლებთან, ადამიანებთან, საზოგადოებაში თქვენი ურთიერთობა. ურთიერთგაგება დღევანდელ დღეს როგორი იქნება თქვენი თქვენთვის? აბა ვნახოთ. კომუნიკაცია ოჯახის წევრებთან და ზოგადად. მეგობრული, ჰარმონიული. აბა ვნახოთ, როგორი გამრცობა ექნება ამ ინფორმაციას. დიპლომატიური მიდგომა ადამიანებთან. აი ამას მოითხოვს დღევანდელი სიტუაცია თქვენგან. ძალიან კარგი. ეს ცუდი კი არ არის. დიპლომატია, ამის გარეშე შეუძლებელი ადამიანებთან ურთიერთობა. ეს არ არის მსახიობობა. ეს არის აუცილებელი ნიჭი, რაც მოგვეთხოვება ყოველ ჩვენთაგანს. ჩვენ თუ ყველაფერი ის ვთქვით და ის მივახალეთ ადამიანებს, რასაც ფიქრობთ მათზე, ეს ჩვენთვისაც ცუდია, ურთიერთობებისთვისაც ცუდია. გესმით? აი ყველაფრისთვის ცუდია. შეიძლება დღეს ამ ხასიათზე ვარ და უკმეხათ მოგმართეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ხვალ იგივენაირად დაგელაპარაკებით. ამიტომ ერთმანეთს მივუტევოთ, ხო? დიპლომატია გამოვიჩინოთ ერთმანეთის მიმართ. მიტევება, აი ასეთი დიპლომატიური ჭკვიანური მიდგომით მივუდგეთ ერთმანეთს და ასეთი ურთიერთობა ვქონდეს. არა მარტო ადამიანებთან და საზოგადოებაში, არამედ ოჯახის წევრებთან, შვილებთან, ქმართან და ყველასთან. დიპლომატიური მიდგომა და თავის შეკავება აგრესიისგან. შემდეგ, მეხუთე, დღის გეგმა, ჩანაფიქრი. როგორ წარიმართება თქვენი დღევანდელი ჩანაფიქრი? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს დღევანდელ ჩანაფიქრს? როგორ ხედავს? აქ არის ესეთი არკანი, ცოტა ბარიერია, ცოტა სიცი, აი როგორია, იცით, პრობლემა, რომელიც ცოტა ძნელად გეძნელებათ თქვენ ამ პრობლემის გადალახვა. მაგრამ არის პერსპექტივა, რომ თქვენ გადალახოთ ეს პრობლემა. მოდით ვნახოთ აბა ამისი განვრცობა. აი აქაც ჩანს ახალი ამბავი მოდის და ვნახოთ აბა განვრცობა როგორი ექნება ამ არკანს. შვენიერი. ნახეთ, შვენივრად კარგად გახვალთ ფონს. გადალახავთ თქვენ ამ პრობლემას. სიტუაცია, ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ, შვენივრად კარგად განხორციელდება. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა გეძნელებათ, თქვენ გადალახავთ ამ პრობლემას, სწორედ აი დიპლომატიის დახმარებით, რაზედაც წეღან ვისაუბრეთ. და დღის გამაფრთხილებელი არკანი, პირველი ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ, დღის გამაფრთხილებელი არკანი პირველი ვარიანტისთვის. რომელი ვარიანტის რეზონირდება თქვენთან მიმართებაში? აი თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ამ საუბრიდან, რომელი არგანიც კი არა და რომელი ინფორმაციაც, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენთვის. დღის გამაფრთხილებელი არკანი პირველი ვარიანტისთვის. აბა ყურადღებით, ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი. დღის გამაფრთხილებელი არკანი. დღის გამაფრთხილებელი არკანი მთლიანობაში მშვიდობიანი დღე იქნება. ეს დაკავშირებული იქნება უფრო თქვენს ოჯახთან, თქვენს სახლთან, თქვენს ფუძესთან. იყავით ახლოს თქვენს ოჯახთან. აი ესეთი, შეინარჩუნეთ მშვიდობიანობა და უფრო როგორ გითხრათ, ურთიერთგაგება ოჯახის წევრებთან, სახლთან დაკავშირებით, რაც არის დაკავშირებული ძირითადად ფუძესთან, სახლთან. აი რაღაცა სითბო, დიპლომატია და მშვიდობიანობა გამოიჩინეთ. აქაც ჩანს მშვიდობიანი რაღაც ინფორმაცია თქვენთვის, რაც გაგეხარდებათ. ესეთი იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს დღევანდელი დღისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი. თქვენ ხართ ტაროს არხზე. გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი
დაუგეგმავი პირდაპირი ჩართვები, ტაროს ვიდეო საჯარო გაშლები, თქვენ ამ ინფორმაციებით უბრალოდ იქნებით შეიარაღებული და ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული მთელი დღის განმავლობაში და არა მარტო მთელი დღის. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ლენორმანი? პირადი ურთიერთობა, დღის სიტუაცია, ვნახოთ. პირადი ურთიერთობა, პირდაპირ ამოვიდა პარტნიორული ურთიერთობა, თქვენი ერთად რაღაცა თქვენს ურთიერთობაზე ზრუნვა, რაღაც თითქოს ოჯახზე ფიქრი. აბა ვნახოთ, განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია. განვავრცოთ, რა გაგრძელება ექნება. ძალიან მოკლედ. ეს საჯარო გაშლა, ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. ძალიან მოკლედ განვავრცოთ, ჩანს პარტნიორული ურთიერთობა თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. ნახოთ აბა, სასიხარულო ინფორმაცია, რაც ჯერ არც ერთმა თქვენგანმა არ იცით. ეს იქნება სასიხარულო ინფორმაცია. არის პერსპექტივა დაოჯახების, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების, ბედნიერად. მოკლედ მოვლენებს არ გადავახტები ახლა წინ, ვისაც დაგაინტერესებათ პერსონალურად გავშალოთ ტაროს კარტი. ეს არის საჯარო გაშლა. მეორე საკითხი, მეორე ვარიანტისთვის. ვნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. მეორე შეკითხვა. კარიერა. რა შეეხება კარიერას დღევანდელი დღის გადასახედიდან? როგორ ხედავს ლენორმანი კარიერას, თქვენს კარიერას მეორე ვარიანტისთვის? კარიერა. შვენივრად გამოიყურება თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ვნახოთ აბა, რამდენად ექნება ამას გრძელვადიანი პროგნოზი. აი ამ მშვიდობიან ბედნიერ არკანს ფინანსებში, კარიერაში და ბიზნესში მეორე ვარიანტისთვის. თქვენი სიხარული კი ბატონო ჩანს, მაგრამ ეს როგორი სიხარულია, იცით ჩემო კარგო? როგორ შეიძლება რომ ბავშვს გაეხარდეს, რომელიც მაინცდამაინც წინ ვერ იყურება? გესმით? წინ ვერ იყურება. ეს არის ერთგვარი გამაფრთხილებელი არკანიც, რომ ეს წარმატება მოვიდა თქვენთან სწრაფად და საერთოდ როგორც სამყაროში ხდება, რაც სწრაფად მოდის, ხო, იმას საფუძველი მაინც და მაინც არ აქვს ისეთი მყარი. ამიტომ ფრთხილად იყავით, რომ ასევე სწრაფად არ შემცირდეს აი ეს შემოსავალი. გაფრთხილდით უბრალოდ, ფრთხილად იყავით, მოუფრთხილდით აი ამ წარმატებას, რაც ეხება კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს. მესამე, ჯანმრთელობა. როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ლენორმანის ორაკული თქვენს ჯანმრთელობას, ფინანსებს? ესა ჯანმრთელობას, ხო, ჯანმრთელობას, ფინანსები რა შუაშია? ჯანმრთელობას. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას დღეს, დღევანდელი დღის გადასახედიდან? როგორ ხედავს? აქაც ამოვიდა მშვენიერი კარგი ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ, როგორი გაგრძელება ექნება ამას. ვნახოთ. შვენიერი, სტაბილური. ბედნიერად გრძნობთ თავს, პრობლემა არ არის ჯანმრთელობის მხრივ. კი ბატონო, ასე გააგრძელეთ ჩემო კარგო. შემდეგ, მეოთხე, კომუნიკაცია ოჯახის წევრებთან, თანამშრომლებთან, ადამიანებთან. აბა ვნახოთ, როგორ ხასიათზე ხართ თქვენ დღეს. მეორე ვარიანტისთვის შვენიერი არკანები ამოვიდა. გადავედით მეოთხე საკითხზე და ნახოთ ახლა რატო უნდა გქონდეთ ცუდი ხასიათი. არ ვიცი, ცუდ ხასიათზე რატო უნდა იყოთ, ცუდ განწყობაზე რატო უნდა იყოთ. შვენიერი დღე არის, სვეტი ცხოვლობა, მართლა გილოცავთ სვეტი ცხოვლობას, მრავალს დაესარით. ხო, ნახოთ აბა, თქვენი განწყობა დღევანდელ დღეს როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს განწყობას დღევანდელ დღეს. კომუნიკაცია ადამიანებთან.
კომუნიკაცია ადამიანებთან. კომუნიკაცია თქვენ კომუნიკაცია უფრო გაქვთ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დღევანდელ დღეს უფრო ესე მოიაზრება თქვენი დღევანდელი დღე ვნახოთ აბა ეს კომუნიკაცია როგორ გაგრძელდება როგორ პოზიტიურად თუ ნეგატიურად ვნახოთ აბა მოემზადეთ პასუხისთვის შენი ვრად კარგად ბედნიერად ესე იგი მეორე ვარიანტისთვის დღევანდელი არის ფრიად ბედნიერი ყველა მიმართულებით ყველა მიმართულებით. შეგიძლია დასკრინოთ კიდევაც ეს ორი არგანი და მოახდინოთ ვიზუალიზაცია, ჩაღრმავდეთ აი ამ ინფორმაციებში და წარმოიდგინოთ თქვენი თავი აი ამ ბედნიერებაში. ვიზუალიზაციის პრინციპით და ხუჭეთ თვალები და აი ასეთნაირად წარმოიდგინეთ დღეში სამჯერ, დღეში რამდენჯერმე და ეს ფოთაშორის მუშაობს ესეთი ვიზუალიზაციები, რამდენადაც ჩვენი ფიქრები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს რეალური ფიქრები და არა ძალიან აბსტრაქტული და მოგონილი. შემდეგ, მეხუთე შეკითხვა, დღის გეგმა, ჩანაფიქრი. როგორ წარიმართება თქვენი ჩანაფიქრი დღევანდელი დღე? დღის გეგმა. ნახოთ აბა. დღის გეგმა. ნახოთ როგორ წარიმართება დღევანდელი დღე. სტაბილურად. სტაბილურად, სტაბილურად, როგორ აბა ვნახოთ, სტაბილურად შეიძლება ცუდად წარმართოს, სტაბილურად კარგად შეიძლება წარმართოს, ხო? ვნახოთ აბა სტაბილურად როგორ სტაბილურად. ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ არ შეგეშინდეთ ამისი. დღევანდელ დღეს რაღაცისგან უნდა განთავისუფლდეთ თქვენ. რაღაცისგან. ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ საუბარია, ესე იგი, ორი ურთიერთ გამომრიცხავია, ხო? ბედნიერების ბეჭედი, თან რაღაცისგან განთავისუფლება. იმისათვის, რომ ბედნიერება შემოვიდეს თქვენგან, რაღაცა უნდა გაუშვათ თქვენგან. გესმით? აი რაღაცა დარდი, ეს რა იყო? დღის გეგმა, ჩანაფიქრი, როგორ წარმართება. დიახ, ესე იგი, დღის გეგმა, უნდა განთავისუფლდეთ რაღაცა ნეგატიური განწყობისაგან, რაღაცა ნეგატიური ფიქრებისაგან და შემოუშვით ბედნიერება. რამდენადაც ცინა, ესე იგი, რამდენ პირად ურთიერთობა, კარიერა, ჯანმრთელობა, კომუნიკაცია, ეს ოთხივე შეკითხვაზე ამოვიდა ძალიან კარგი პასუხები. ხო გესმით? მაგრამ თქვენი განწყობა, აი რაღაცა ფიქრები, რაღაცა დამძღვნელი ფიქრები გაქვთ, რომელიც აუცილებლად უნდა გაუშვათ თქვენგან. მთელი ძალისხმევით მოინდომეთ და გაუშვით იმისათვის, რომ სრულყოფილად შეიქმნოთ დღევანდელი დღის ბედნიერება. თქვენ თუ აი ამ ბედნიერებას დაუპირისპირებთ, აი ამ თქვენ ამ ძალიან ისეთ განწყობას, ძალიან ისეთ მოწყენილობას, მაშინ ისეთ ელფერს დაკარგავს აი სიხარული, რაც თქვენ დღეს გელოდებათ. ამაზე უნდა დაფიქრდეთ. ამიტომ უნდა ამენაირად მოიშოროთ თავიდან აი ეს დღევანდელი რაღაც განწყობა, რომელიც მოყვებათ. მოყვებათ. შეიძლება ის იყოს რაღაცა დეპრესია, შეიძლება იყოს რაღაცა წინა დღეებიდან წამოსული რაღაც უკმაყოფილება. მოდით მე-6-ზე ვნახოთ დღის გამაფრთხილებელი კარტი. დღევანდელი დღისთვის რას გაფრთხილებთ? აბა ვნახოთ ორაკული. რას გაფრთხილებთ დღევანდელ დღეს? რას გაფრთხილებთ? ეს არის მეორე ვარიანტის პასუხები. რას გაფრთხილებთ დღევანდელი დღისთვის? ორაკულის ერთი არკანი. რას გაფრთხილებთ? აი აქ ჩანს რაღაც სხვათაშორის ეს პირველ ვარიანტში ამოვიდა ესეთი არკანი, როცა დღის გამაფრთხილებელ კარტთან მივედით. აქაც ჩანს რაღაც აი ბარიერი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ რომ გადალახოთ. შეგიძლიათ. აბა ვნახოთ როგორი გაგრძელება ექნება. აი ნახეთ. თითქმის იდენტური ინფორმაცია ამოვიდა რაც პირველ ვარიანტში. არა მარტო გადალახავთ თქვენ ამ ბარიერს, არამედ
პირიქით, მოულოდნელი, მოულოდნელი კარგი შედეგებიც კი დადგება, იცით? აი ამ ბარიერის გადალახვით. აქ მოდის ახალი ინფორმაცია და ეს ინფორმაცია არის სწორედ ეს. მრავალმხრივი წარმატება. აქ მე მგონი ხედავთ თქვენ მონეტებსაც. ეს არის არამარტო ფინანსური გამარჯვება, არამედ ზოგადად თქვენ რასაც ელოდებით ამ დღეს ან საერთოდ აი ამ დღეებში. ის რომ მეორე ვარიანტისთვის შემოკარგო, აი ეს სიკეთე თქვენ ისე არ მოგივათ, თუ რაღაცისთვის არ იბრძოლეთ, რაღაც აი ეს არის ბარიერი, რომელიც უნდა გადალახოთ თქვენ დიპლომატიით, თქვენი ჭკვიანური მიდგომით, გესმით, მაგრამ თქვენ ამას შეძლებთ რამდენადაც, აი აქ ჩანს, ნახეთ, როგორც აი აქ არის კლდე, ცივი ქვისებური კლდე, აქ არის უკვე გამოდარება, ბარი, ხო? ბარი, სადაც არის მშვიდობა, სადაც არის უფრო მეტი სიცოცხლე, სადაც არის უფრო მეტი ჯანმრთელი სიტუაცია. აი ნახეთ, ხედავთ ხო, როგორია? შეგიძლიათ ჩაუღრმავდეთ ამ ინფორმაციებს, ესეც შეიგრძენით, ესეც. და თქვენ გენიშნებათ აი სიტუაცია, თქვენ აუცილებლად რა სიტუაციაშიც იმყოფებით, რომ აი ეს არის თქვენი გასაკეთებელი. თქვენს გარდა ამას სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს. ეს არის თქვენი ბარიერი, თქვენ უნდა გადალახოთ და აი ამ ბარიერის გადალახვის მერე დადგება თქვენ ცხოვრებაში აი ეს სიკეთე. ეს არის მეორე ვარიანტის პასუხი ლენორმანისგან. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო. მე გისურვებდით, რომ აი ყველას ახლა ვინც მიყურებს, არამარტო პირველ მეორე ვარიანტისთვის, არამედ ყველას, რომ დაგდგომოდეთ აი ასეთი წარმატებული სიტუაციები ცხოვრებაში, რასაც ეს არკანი ატარებს, რა ინფორმაციასაც ატარებს აი ეს არკანი. თქვენ წინაშე იყო ლენორმანი და თქვენ მიიღეთ დღის პროგნოზი. გაიცა პასუხები ასეთ შეკითხვებს: პირადი ურთიერთობა, კარიერა, ჯანმრთელობა, კომუნიკაცია, დღის გეგმა, როგორც ვიცით ხოლმე, საერთოდ ტრადიციულად ეს კითხვები და დღის გამაფრთხილებელი არკანი. გამოხატეთ მადლიერება. ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ორაკულისთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი მოულოდნელი დაუგეგმავი დღის პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები და რა ვიცი, ვიდეო რა გითხრათ. მოკლედ, გამოიწერეთ ტაროს არხი. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის, ვისაც მოესურვება უფრო მეტ ინფორმაციის მიღება საკუთარი შეკითხების საფუძველზე. თქვენს თვალწინ ამოვიღებ აი ასეთი პრინციპით არკანებს და თქვენ დაგანახებთ აი ამ არკანებს და თან გავშიფრავთ ინფორმაციას. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს, რომელზედაც მიიღებთ ინდივიდუალურად იმ შეკითხვებზე პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული და ანუ შეიარაღებული ან პირიქით. ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და წარმატებული დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.